მოგეს ამბებით, მაგრამ ამ რადიო ჩემი ხმა კვლავ პირდაპირ ეთერშია. გადაცემთ გულისონს ხმა გიბრუნდებით ყოველ მეორე ხუთშაბათს. მე ეს მაგუნდელი ძევა მისი წამყვანი. დღეს ცოტა ადრე მოგვიწია ჩართვა, თუმცა მე მაქვს რომ მაინც საინტერესო იქნება და აუცილებლად საინტერესო იქნება. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ საკითხზე, რომელიც არც თუ ისეც ესე აქტიურად განიხილება საზოგადოებაში და ჩვენი სტუმარი ახსნის კიდეც თუ რატო. ჩვენ ვიცით, რომ კონფლიქტებიდან და ოკუპირებული ტერიტორიების ოკუპაციიდან, მათ მიერ დამოუკიდებლობის ეწოდებული გამოცხადებიდან წლები გადის, აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი იგულისხმება ამ შემთხვევაში. თუმცა რაღაც საზოგადოება ისევ იგივე საკითხებს მსჯელობს ალბათაც, რაზეც წლების წინ, რაღაც სიახლე ამ თემის ირგვლივ თითქოს და არ ჩანს. თუმცა ასე ვთქვათ, რაღაც კადრს უკან, კადრს მიღმა, უფრო მეტი დისკუსია მიმდინარეობს და არის გარკვეული ურთიერთობებიც, განსხვავებული აზრის კონფლიქტის ორ და სხვადასხვა მხარეებს შორის, ქართულ-ოსური დიალოგიც არსებობს, ქართულ-აფხაზურიც, ახალგაზრდების შეხვედრებიც, დოვის აღდგენის პროექტებიც, თუმცა ამაზე გარკვეული მიზეზების და გამო ნაკლებად ხდება ხოლმე ეს საჯარო საუბარი. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ დღეს, რომ მოგვეწვია ნიკო ბენდელიანი, მკვლევარი, ნაციონალიზმის და კონფლიქტების კვლევის ინსტიტუტის ერთ-ერთი თანამშრომელი. ნიკო, მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევით. პირიქით, მადლობა დღეს, რომ გამონახეთ დრო ჩვენს გადაცემაში დასწრებისთვის. უპირველეს ყოვლისა, თუ შეიძლება, რომ გითხრათ, როგორ მიმდინარეობს ხოლმე და რაზეა საუბარი ცოლად ბახსენთან, დობის აღდგენის პროექტები, დობის აღდგენის ღონისძიებები. ვის და ვის შორის მიმდინარეობს, რამდენი ხანია და ზოგადად როგორ ხდება ეს, რა ფორმატებია? მადლობა, ეს თემა წარმოგვიდგენთ, იმათ შორის მნიშვნელოვანი თემაა და ამაზე საუბარი და ფაქტ საზოგადოების ჩართულობაც არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის თემა, რომელიც ყველა ჩვენგანს გვერდება, ყველა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს. დობის აღდგენის პროექტები ზოგადად თქვენს ამბების ერთგულებით გვხვდება ამ მიმართულებით, როცა ვმუშაობთ, თუმცა საბედნიეროდ ამ ეტაპისათვის მაინც არის შესაძლებელი რა გარკვეული ურთიერთობები გქონდეს, გარკვეული გვარდები განახორციელოთ. ჩვენ მეგვაჩნევა ძალიან მნიშვნელოვანია პირდაპირი კონტაქტის ქონა აფხაზეთში და სამხრეთ-ოსეთში მცხოვრებ ადამიანებთან და ამ სხვადასხვა პროექტების ფარგლებში, რა თქმა უნდა, არა იმ მასშტაბებს, ამ მასშტაბებსაც ვისურვებთ, მაგრამ პერიოდულად შესაძლებელია, რომ შევხვდეთ ერთმანეთს სხვადასხვა ფორმატებში და ვისაუბროთ სხვადასხვა აქტუალურ თემებზე, რაც ორივე საზოგადოებას გვაწუხებს. მაგალითად, ათიანზე მიდის ხოლმე საუბარი. რა თქმა უნდა, თემები არის სხვადასხვა, შეხვედრის ტიპს გააჩნია ხშირად ვისაუბროთ მათ შორის პოლიტიკურ საკითხებზე, სტატუსზე, კალშიმსხოვე მოსახლეობის წინ გარსითულებზე და პრობლემებზე, რომელიც ორივე მხარისთვის მნიშვნელოვანია. ასევე არის თემები, რომლებიც მეტნაკლებად ნეიტრალურია, არ არის პოლიტიკური თემები, თუმცა მნიშვნელოვანია. ეს არის გარემოსდაცვითი თემები, ეს არის ახალგაზრდული პრობლემები, განათლება, გადაადგილების შესაძლებლობა, ანუ სხვადასხვა ნეიტრალური თემები, რომლებიც ორივე საზოგადოებისთვის არის მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანია ასევე, რომ იყოს ამ თემების ირგვლივ გაკვეული ორი მხრივი ჩართულობა და ეს თემები გვაქვს ხოლმე დიალოგის თემებად ვირჩოს პერიოდულად და თემები იცვლება ამ შეხვედრებისა და პროექტებიდან გამომდინარე. და ხელოვანების შეხვედრებიც არის რაღაც ერთობლივი და ხატვის და მოხატვის პროექტები და ასე შემდეგ სხვადასხვა. კი, კი, სხვადასხვა ტიპის პროექტები არის, არის ხოლმე კულტურული მემკვიდრეობის სპეციალისტები, თუ გავცხოთ უნდა სხვა დაკავებით, არ არის ძალიან მარტივი და ბევრი სიტულებია განსაკუთრებით ოსური მემართულებით. მოგეხსენებათ, რომ ოსეთში მარი სამფარობო ორგანიზაციები თითქმის აღარ არის და ბოლო პერიოდში ორმა ორგანიზაციამ ლიკვიდაციას კი გამოაცხადა, ამიტომ ანუ მათი ჩართულობა არ არის ესეთი მარტივი და გჭირდება ხოლმეს მესამე ნეიტრალური ქვეყანა, ნეიტრალური პარტნიორი, რომელიც ამ შეხვედრას მხარს დაუჭერს. ჩვენი კოლეგების მხრიდანაც ეს გარკვეული სითამამეს მოითხოვს, რომ მსგავს შეხვედრებში მონაწილეობა მიიღოს, იმიტომ რომ სამწუხაროდ თუ დღეს საქართველოში ნამდვილად ყველა ხვდებით, რომ მნიშვნელოვანია ესეთი დიალოგები, კონფლიქტურ რეგიონებში ამას ვერ ხვდებით, ამას საზოგადოებას სხვანაირად აღვიქვამთ. ამიტომ ამ ადამიანებს სად უწევთ აი ეს ინფორმაცია არ ხართ ყველაფერი, ნუ რაღაც ნაირად კონფიდენციალურად რაც შევინარჩუნოთ და მათ ამ პროცესში ვარ. ანუ ქართველებთან ერთად რაღაც პროექტში მონაწილეობის მიღება თუნდაც
რომელიმე ევროპულ ქვეყანაში წასვლა შეიძლება მისი მხრიდან, მისი საზოგადოების გაეროს მხრიდან, ვთქვათ, ოსი სანაფხაზის კრიტიკის საგანი გახდეს და რაღაც ამ ვიცი დაიგმოს ეს მისი საქციელი. კი, და მსგავსი არაერთი შემთხვევა ყოფილა, ამიტომ ჩვენ ხვდებით, ახლა დავწერთ და ამჟამად ამასახ მამაყო არ საუბრობენ განსაკუთრებით მედიით და ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ სახელი და გვარები არ გავაშალოთ იმ ადამიანების, ვინც ამ შეხვედრებზე არიან, რადგან არც აფხაზეთშიც და ოსეთშიც საზოგადოება ხშირად ორმხრივ დიალოგს განსაკუთრებით ფიქრობენ, რაც არ არის საჭირო, რისთვის ჭირდება და ძალიან კეთილი მნიშვნელობები არიან მემართულები. რო დათმობაზე არ წავიდე. კი, თუმცა მე მგონია, რომ ის ქსეთულები არის, როგორც დეფაქტო ხელისუფლების მხრიდან, ასევე სხვადასხვა სტრუქტურების და ეს კიდევ ერთხელ მიანიშნებს იმას, რომ ეს დიალოგები მნიშვნელოვანია და ესეთი ისტორიული მიმართულება და ამ მიმართულებით უფრო აქტიურად უნდა ამაზე შეგეკითხები, უფრო რა არის ამ საზოგადოების მხრიდან დაგმობა თუ უფრო საფრთხოების სამსახურების და ასე შემდეგ მხრიდან დევნის შიში არის ხოლმე? პირდაპირ საფრთხოების სამსახურების შიშნა ასე არ აფიქსირებენ ყველაფერი ჩვენი კოლეგები, თუმცა ჩვენ ვხედავთ სოციალურ სფეროებში ხშირად ყოფილან ესენი ობიექტი გარკვეული ესეთი აგრესიის და კომენტარები და მოღალატეებად შერაცხვა და ასე შემდეგ, ხო? ასეთი შემთხვევები ბევრი ყოფილა და მათი მონაყოლიდანაც ეს იკვერთება, რომ აფხაზეთში და ოსეთში არის ისეთი მიღებული, რა თქმა უნდა, არის და იციან ამ შეხვედრები არის, თუმცა ეს საზოგადოების მხრიდან ვერ გებულობენ, რატო არის ეს საჭირო წინააღმდეგობები, რა თქმა უნდა, ამისადმი ძალიან ბევრი აქვს ამ ადამიანებს, ვინც ამ დიალოგის პროცესში არიან ჩართული. თუმცა ამავდროულად ინტერესიც არის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ჩვენთვის, არიან ადამიანები, ვისთან თანამშრომლობა შეიძლება, ვისაც კარგად ესმის, რომ მნიშვნელოვანია დავიწყოთ საუბარი, ვის საუბრობთ სხვადასხვა აქტუალურ თემებზე, საკმაოდ ღია საუბრობენ ისინი ჩვენთან, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ჩვენთვის და ისო ჩვენ გვაქვს გარკვეული კონტაქტები, ესა და მნიშვნელოვანი. ეს სამწუხაროდ პირდაპირი კონტაქტების შესაძლებლობა ისე სხვადასხვა პროექტების გარეშე რთულია. არის რა თქმა უნდა ერთული შემთხვევები ჩანდაცვის პროგრამის ფარგლებში, ჩამოდიან ადამიანები და მათ ხვდებით, ასევე ერთეული შემთხვევები, როცა ადამიანები ხვდებიან ესეთი კერძო შეხვედრების დროს, თუმცა მსგავსი შეხვედრები უფრო სხვა გარემოს უზრუნველყოფს დისკუსიისთვის, დიალოგისთვის, სადაც სხვადასხვა თემებს ვხსნით, ვსაუბრობთ პრობლემებზე, გამოსავალს ვეძებთ და ეს არის ნამდვილად კარგი შესაძლებლობა. შეახსენებ, რომ აი გვაქვს ორი კონფლიქტური ზონა, ვიცით, ხო? ეს რეგიონი და აფხაზეთი, მაგრამ ჩვენ თქვი რომ ცხინვალიდან ოსების ჩამოყვანა და ოსებთან დიალოგი კიდევ უფრო რთულია და რატომ არის რა განსხვავება ამ ორ კონფლიქტურ რეგიონს შორის ამ შემთხვევაში? ჩვენ ხშირად ქართულ საზოგადოებაში თითქოს არ საუბრობთ ამაზე და რაღაც ერთ კონტექსტში განვიხილავთ აფხაზეთს და განსხვავებში და ცხინვალში არსებულ ვითარებას, რა თქმა უნდა განსხვავებები გვხვდება. აფხაზეთში მეტნაკლებად არასამთავრობო ორგანიზაციები საკმაოდ ძლიერები არიან, ისინი ცდილობენ, რომ რაღაცები გააკეთონ, თვით მყოფადები იყვნენ. სამხრეთ ოსეთში სამწუხაროდ არ არის ამ ეტაპზე და ჩვენ ასე როგორც გავღნიშნე, იქ არ არის სამთავრობო ორგანიზაციებთან, ამ კონკრეტულ პირებთან თანამშრომლობ. ამასთანავე ძალიან დიდია მიგრაცია და ეს მუდმივად მაცხოვრებელ თანამშრომლობთან სამხრეთ ოსეთში ძალიან მცირე არის და ისინი უფრო ბევრს წინააღმდეგობებს აწყდებიან და უფრო უჭირთ მათი პოზიციების დაცვა. აფხაზეთისგან განსხვავებით, აფხაზები უფრო ცდილობენ, რომ ამ მიმართულებით აქტიურები იყვნენ და რაღაცნაირად სამოქალაქო საზოგადოება საკმაოდ ძლიერია, რაც მე მიმაჩნია, რომ ამ შემთხვევაში მათ პირველზე შეიძლება ჩაითვალოს. მე პირველად გავიგე, რომ ესეთი დიალოგი მიმდინარეობს დაახლოებით ალბათ მეორე კურსზე, როცა ვიყავ, სადაც 4-5 წლის წინ, როდესაც ერთ-ერთ კონფერენციაზე გვინდოდა ასევე ერთ-ერთი პროგრამის აფხაზი მონაწილეების ჩართვაც, თუმცა ეს ვერ მოხერხდა და ეს როდესაც მოუყევი უნივერსიტეტში, ნუ თქვენს რომ ზოგადად აფხაზები ერთვებიანო, მაგრამ ეს უფრო არასაჯარო ვითარებაში ხდებაო და არა ეს ამ ხალ კონფერენციებზე და ასე შემდეგ. და შემდეგ როდესაც მე ჩავერთე ამ პროექტებში, ნახე რომ თუნდაც ერთობლივი ფოტოს გადაღებისაც კი ძალიან ბევრი ერიდება,
და მით უმეტეს თუ დავშვათ ვიღაცამ გამოაქვეყნა ეს ფოტო, მე არის ხოლმე თხოვნა, რომ წამშვა წაიშალოს, რომ რაც დამადასტურებელი საბუთივით არ იყოს ამ შეხვედრების ამ სახელი. საინტერესო არის ნიკო, ვინ ხდება ხოლმე ერთმანეთს? ეს რიგითი მოქალაქეები არიან, მართველი ელიტები, მთავრობის საჯარო მოხელეები, თუ რა კატეგორიის ადამიანები ძირითადად? თალერ მე თან ახალგაზრდა დიალოგით მომხდი ზოგადად ამ პროცესში და რა თქმა უნდა იქიდან გამომდინარე რომ ეს დიალოგის ფორმატები არის საკმაოდ ლიმიტირებული და არ არის ისეთი ფართო მასების თუ შესაძლებელია ჩაეტარა საქართველოში სხვა ერთეულებს ეძლევა იმის შესაძლებლობა რომ მონაწილეობა მიიღო მსგავს შეხვედრებში შეხვდნენ თუ განსაკუთრებით ახალგაზრდები შეხვდნენ მას თანატოლებს ამ შემთხვევაში ჩვენთან მაინც ჩემი დაკვირვებით არის უფრო ფართო სხვადასხვა საზოგადოების ჯგუფის წარმომადგენლები ამ დიალოგში არიან სტუდენტები სხვადასხვა უნივერსიტეტის და ასე შემდეგ აფხაზური და რუსული საზოგადოება ისედაც ძალიან პატარა ჩაგებულია და ამიტომ რა თქმა უნდა ძახშირად ერთ-ერთი ადამიანები გვხვდებიან ამ შემთხვევაში და თვითონ აფხაზებისგანაც გამიგია რომ ეს უფრო რაღაცა ელიტური შეხვედრები არის სახელმწიფოებს ეძლევათ უფრო შესაძლებლობა, თუმცა მე ბევრ დიალოგში მე მონაწილეობა და ამ პერიოდის განმავლობაში საკმაოდ ბევრ ადამიანს შევხვდება. თუმცა მაინც შეიძლება ითქვას, რომ ჩაკეტილი არის ალბათ ბევრი სხვადასხვა მიზეზებიდან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გავაღვიშნეთ, რომ თვითონ ორგანიზაციები, ვინც არიან ორგანიზატორები მათი მხრიდან, მათაც ალბათ დობის ფაქტორი და კონდეთ მონაწილეების მიმართ ვინც მიხვდა რა ინფორმაცია რაც არ გაჟონოს თუ არ მოხდეს ამაზე შემდეგ საბალი რომ სხვადასხვა მიზეზები შეიძლება იყოს ხო თუმცა ყველა უფრო ყველა ჯგუფი ჩართულია და ეს არ არის საერთო შეხვედრები რა თქმა უნდა ალბათ არის რაღაც დოზით თუმცა რაც უფრო მეტი ფორმატია მით უფრო მეტი ადამიანის ჩართვის შესაძლებლობა არის მეცნიერთა თეორიულ ძამბებია, მაგრამ არის სხვადასხვა ფორმატი, სხვადასხვა ორგანიზაციის ჩართულობით და ყველა ორგანიზაცია სხვადასხვა ჯგუფებს ერთავს და ეს კარგი არის მრავალფეროვნებისთვის. თუმცა ამ მიმართულებით რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ საზოგადოების შიგნით ვიმუშავოთ უფრო მრავალფეროვანი გავხატოთ ჩვენ ნი ჯგუფი და ასევე პარტნიორებისგანაც ანალოგიურად დავაცნოთ, შევეცადოთ, რომ გავხატოთ იმ ადამიანები, ვინც ჩართული არიან ამ პროცესში. თუნდაც უცხოენების ცოდნაც ქართულ საზოგადოებაში უფრო ფართოდ არის გავრცელებული. შეიძლება არც იყოს ძალიან პრივილეგირებული წრის წარმომადგენელი, მაგრამ მაინც ფართოდ ინგლისურ ენას და ასე შემდეგ ევროპულ ქვეყანაში წასასვლელად რაც შეიძლება დაგჭირდეს. მაშინ როცა ახალგაზრდა საზოგადოებაში ეს უფრო მართლაც რომ ძალიან ელიტური წრიდან უნდა იყოს, რომ უცხოენას ფლობდე ამ შემთხვევაში ევროპულ ენას. აუსების ორ სათანადოში საერთოდ კიდევ უფრო მწავად ხარ, თუმცა ინგლისურის ახალგაზრდა საუბარი, თუმცა ენაზოგადად პრობლემა, ამიტომ ახალგაზრდა აუსებში რუსული ენა არის საკომუნიკაციო ენა. ჩვენთან რუსული ენა უფრო დაკვირვებად მიციან ადამიანებმა, როცა მათ ინგლისურს ნაკლებად იცენ, ასე რომ საკომუნიკაციო ენის ენა რა უნდა იყოს ჩვენ შორის, ეს პრობლემა არის და რაც რო გადის ეს პრობლემა უფრო და უფრო ყვეთრად დასაჩინო ხდება გებატანა. კი, აი ბარიერებზე გადავედით და აი ძალიან საინტერესო არის სიცოცხლეში ხო როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი. აი შეხვდნენ და ჩამოვიდნენ ერთ-ერთ ქალაქში, თქო ქართველი და აფხაზი ახალგაზრდები და შემდეგ რა, როგორ მიდის ეს კომუნიკაცია, როგორია ხოლმე ეს განწყობები და ასე შემდეგ. ჩემი განაცხადები სხვადასხვა შეხვედრის დროს ეს ყოველთვის სხვადასხვანაირად ხდება. პირველი შეხვედრა რომ შემონაწილეობ ამ მეორე მარცხს, რომ იყო ერთ-ერთი ყველაზე რთული შეხვედრა, მათ შორის ასისტი მემონაწილეობა მიიღე, ამიტომ რომ უფრო პოლიტიკური და მწვავე თემებზე საუბრობდით და ცხარე კამათი ჰქონდა, ცხარე დისკუსია ჰქონდა და ამ პრობლემაზე ემოციების გარეშე არ ჩაია რა. თუმცა არის შეხვედრები, როცა უფრო ნეიტრალურ თემებზე საუბრობთ, ისეთ თემებზე, რომელიც ორივე საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანია. აქ უფრო მარტივი არის, რომ რაღაცა პრაგმატულად ვისაუბროთ. ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ქართველი მონაწილეები ყოველთვის უფრო მშვიდობ უფრო პოზიტიურად არიან განწყობილები. იქ ძლიერი პროპაგანდა და ამიტომ ადამიანები, რომლებიც მოდიან ასე საქონელში შესაძლებლობა რომ ქართველებთან ურთიერთობა გქონოდათ და
მათთვის აღმოჩენაც კი არის, როცა ხედავენ ქართველებს, რომელიც რაღაცა არ არის ან თულად განწყობილი მართ მიმართ და მე მქონია შემთხვევები, როცა უთქვიათ, რომ აი თქვენ არ ხართ ესეთები და ისინი ვინ არიან, მე ინტერნეტში წერენ, რომ თქვენ თავებს თავის მოგაჭრით და სისხლდავით და განწყობის ადამიანები. ანუ ესეც აქვთ ხოლმე რა, ესეთ შემთხვევებიც მქონია, რომ აი თან სულ ორთვის წინ შეხვედრაზე ვიყავი და ერთ-ერთმა მონაწილემ ხოლოს რომ მშვიდობებოდეს თქვა, რომ რომ მოვიდეთ ძალიან მეშინო და ვფიქრობდიო, რომ რაღაცა ადამიანო ქართველებს მოკლი არ დამიჭამს და ესეთი თქვენ ჩვენთვის ეს იმდენად ჩვენთვისაც კი მიხედავთ რომ მრავალი წელია ჩართული ვარ, მოულოდნელი იყო მისი ეს მოულოდნელი ჩვენთან შეხვედრით, ეს კიდე კარგად აჩვენებს იმ პროპაგანდას, იმ გამოცხოვებას, რაც ჩვენ შორის არის. თუმცა კარგია, რომ აი ამ დიალოგების შემდეგ ეს იცვლება, ეს დამოკიდებულება და ესენ ხედავენ, რომ ჩვენ ამდვად არის ესე განცხობილი. და მნიშვნელოვანია, რომ ამდვად ეს თავანახდა საქართველოს ამერიკულად ერთმანეთთან და სირთულეებზე საუბრობთ, შენ ძალიან ბევრი სირთულეა. ამ შეხვედრების შემდეგ, რა თქმა უნდა, ყველა საზოგადოებაში ჩნდება კითხვა, რომ ხვდებით და მე რა შედეგი გავთ რამდენი წელია შევდით, ნახეთ ერთმანეთი რავი ევროპაში სადღაც და რა შედეგია გარდა იმისა, რომ რაღაც გაიქვეყნა ნახეთ ამ წასვლის შემდეგ. ჩემი აზრით შედეგი არის თუნდაც ის, რომ ადამიანები ცნობენ ერთმანეთს, თუნდაც ერთი ადამიანი გაიგიჩნდება ისეთ ინციდენტს, რომელსაც ინფორმაცია შეგიძლია გაცვალო და მიიყვას, ეს უკვე დიდი შედეგია. სხვა რაღაცებზე რო არ ვისაუბრო, რაც ასევე ხშირად ხმამაღლა არ ვისაუბრობ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ ერთობებში. და აი საინტერესოა, რა კითხვებს ვამეხოვნე მაგალითად აფხაზები, აი საქართველოსთან მიმართებაში, ან პირიქით ხო ქართველები აფხაზეთში მიმდინარე მოვლენებზე, აი იმიტომ მე ვიცი რომ გამოცხოვება პრინციპში ქართული ფრენაც მოდის, ჩვენც არ ვართ ისე გათვითცნობიერებულები იმის შესახებ თუ რა ხდება მაგალითად იქით ხო თქვა სოხუმში და ცხინვალში, და აი ესეც ძალიან საინტერესო არის რა ხდება მაგათო და რამდენად აინტერესებს მაგალითად აი თბილისში მიმდინარე მოვლენები, რამდენად ადევნებენ თვალყურს თქვენი გამოცდილებით. ესეც განსხვავებულია ჩემი გამოცდილებით, აინტერესებს ნამდვილად და ძალიან ბევრი კითხვას უნდა ძალიან ბევრი ამოციციან და ხშირად ჩვენთვის მოვლენებს კი იყოს დეტალები მიციან გარკვეულ საკითხებზე, თუმცა რა თქმა უნდა მათთვის ინფორმაციის მიღების ძირითადი წყარო ეს არის რუსული არხები და რუსული საინფორმაციო საშუალებები, რადგან რუსულენოვანია ეს გადაცემები და შესაბამისად ეს გავლენა იგრძნობა. ჩვენი მხრიდან ინფორმაცია რა თქმა უნდა ძალიან ცოტა გვაქვს და ჩვენ ზოგადად სხვადასხვანაირი აღქმები გვაქვს თვითონ პროცესის მიმართაც. ქართული საზოგადოებისთვის ეს არის ოკუპირებული ტერიტორია, სადაც რუსეთი ახორციელებს სრულ კონტროლს, მათთვის რუსეთი არის არა ისინი თავს აღიქვამენ არა როგორც ამ ოკუპირებულ ტერიტორიას, არამედ როგორც დამოუკიდებელ ქვეყნის წარმომადგენლებს და აი აქვე უკვე განსხვავებები აქვს პირველსავე შეხვედრაზე და პირველსავე საუბარზე იკვეთება, რომ ჩვენ სრულიად ერთმანეთის შესახებ სხვადასხვანაირი ინფორმაცია გვაქვს, დამოუკიდებლებები სხვადასხვანაირი გვაქვს და რა თქმა უნდა ეს ცერტულები არის რაც ჩვენს ურთიერთობებში გვაქვს. ის ადამიანები, რომელიც დიალოგის პროცესში შეღებულობენ მონაწილეობას, მათი ინფორმირებულობა ზოგადად მაღალია, თუმცა მე სულ მინდა ხოლმე რომ ასევე მოვიყვანო მაგალითები არამხოლოდ დიალოგის პროცესიდან, არამედ რიგითი ადამიანებისგან და აი განსაკუთრებით ჩანდაცვის პროგრამით რომ ჩამოდიან ბევრი შემთხვევა, მაგრამ ადამიანები გაოცებულები არიან დამოკიდებულებებით, რომლებსაც აქ ხედავენ ეს აი ელემენტარული რაღაცები, რაც არის ისინი მაგალითად ჩამოყალიბდა მაგალითად მოვიყვანო ერთი ადამიანი მეკითხებოდა, რომ თქვენ ნავთობი გაქვთ საქართველოსია, ბევრია და არა და რო გითხრა რა დღე ფიქრა, ისე თქვა რომ აბა ეს ავტობანი როგორ არის, მაგრამ ეს არის ავტობანი, რომ ნახა ფიქრა რომ ესე იგი რაღაც დაუკვირდა, ანუ მსგავსი საფათხოვებო საკითხებში არის ძალიან ბევრი, როცა ხვდები რომ რიგით ადამიანებმა ინფორმაცია არ იციან იმის შესახებ თუ რა ხდება მეორე მხარეს. კი და ესეც ისეთი მომენტია, ხო თუნდაც ეგეთი რა სტერიოტიპების დამსხვრელის და მოქალაქეებს ადამიანებს შორის ურთიერთობის დაახლოების თუნდაც, იმიტომ რომ ნახავენ რაღაც თეორი იმდენები საერთოა და საინტერესო არის მე აი ამ დროს ქართველებიდან რა როგორ ცდილობენ ხოლმე რაღაც რომ დაუმტკიცონ აფხაზებს ან გადაიყვანონ თავის აზრზე ან პირიქით ეს მომენტი რამდენად არის.
კარგად გვესმის, რომ ხარებს ამ თავის პოზიცია და ესე გადაბირება საუბრებით არარეალური არის. ამიტომ სტატუსი არის ის საკითხი, რაზეც საუბარში ვერასდროს კონსენსუს ვერ მივაღწევთ და ეს ვერასდროს არა, მაგრამ ამ ეტაპზე კონსენსუს ვერ მივაღწევთ. იმიტომ რომ ჩვენთვის აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი არის საქართველოს განუყოფელი ნაწილი, მათთვის ეს არის დამოუკიდებელი, მათ თავსადავე როგორც დამოუკიდებლებს. ამიტომ ამაზე საუბარი და ერთმანეთისთვის მტკიცება, რა თქმა უნდა, შედეგამდე ვერ გაგვიყვანს ამ ეტაპზე. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ დავიწყეთ ვისაუბროთ იმ სხვა თემებზე, რომელიც რა თქმა უნდა, ღირებულებების ფშირონდენად არის განსხვავება, არ ვიცი, მაგალითად, იგივე დემოკრატიას როგორ უყურებენ, ხალხთა უფლებებს, ზოგადად ადამიანის უფლებებს, აი ამ მიმართულებით რა ხდება. გაჩნია, რა თქმა უნდა, რომ ჯგუფთან საუბრობთ. სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები ნამდვილად არ კარგად ხვდებიან რამდენად მნიშვნელოვანია ევროპული ღირებულებები და ეგრევე ხალხთა ჩართულობის მიმართულებით ცდილობენ იმუშაონ, თუმცა საზოგადოებაში, რა თქმა უნდა, ისინი ჩვენ ჩამოგრჩებიან რაღაც მიმართულებებში და ესეც მნიშვნელოვანია, რომ რაღაცნაირად გამოცდილება გავაზიაროთ. ასევე როცა ამ დიალოგებს ვაკეთებთ ევროპაში, თავის მიზანს ემსახურება იმას, რომ ანუ გვაჩნია ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათ მიეცეთ შესაძლებლობა, რომ ნახონ რა არის რეალურად ევროპა, ეს რა ღირებულებებს ვსაუბრობთ ჩვენ, რატო გვინდა ჩვენ დასავლეთი, რატო ავიჩეთ დასავლეთი და ამით რაღაცნაირად მიეცეთ მათაც მოტივაცია, სურვილი გაუჩინოთ, რომ დასავლეთის მიმართულება წარმოვიდნენ და მხოლოდ რუსეთზე არ იყვნენ სულად მიჩაჩულები. ეს ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი მაგალითი, რომ აი ეს ვანახოთ რა ღირებულებებია ესთვისაც ჩვენ გვინდა დასავლეთისკენ წავიდეთ, რა ღირებულებებზე ვაშენოთ ჩვენ ქვეყანას და ეს ღირებულებები რაღაცა მათთვისაც გავხადოთ ხელმისაწვდომი და მათთვისაც ეს შესაძლებლობები რაც ჩვენ გვაქვს, მე ვიცით, ანუ ჩვენ გაცილებით მეტი შესაძლებლობები გვაქვს დღეს ამ წლების მანძილზე ბევრ სფეროში ძალიან წინ ვართ წასული, მათ შორის ბოლოდაც მახსენდება, ეს არის გარემოს დაცვის მიმართულების ქონდა შეხვედრები და თვითონაც კი აღნიშნეს ბოლოს, რომ რამდენად წინ ხარ წასული და მთელი ევროპული სტანდარტების დანერგვა, ის სტანდარტები რა სტანდარტებითაც მუშაობს ჩვენ საქართველოში, ის მიდგომები რა მიდგომებით დღეს დანერგილია. ეს მათთვისაც იყოს სიახლე და ბუნებრივი, რომ ეს მნიშვნელოვანია, რომ მივაწყოთ, რომ რა განსხვავება არის, განსხვავება უნდა ვანახოთ. მე მეჩნე, რომ ეთეთი ამ კონფლიქტის მოგვარების ეთეთი გზა სწორედ ეს იქნება. ხო, საინტერესო არის საუბრობთ, რომ ევროპულ ქვეყნებში მოგზაურობის ამბები. როგორ მიდიან ისინი, როგორ ჩადიან ამ ქვეყნებში? აი, სულ ტექნიკური თვალსაზრისით, ჩვენ არაღიარების პოლიტიკა გვაქვს, აფხაზური პასპორტები დიდად, ასე ვთქვათ, არ გამოიყენება, არ მიიღება. ევროკავშირის მაგალითად წევრ სახელმწიფოებში, იმიტომ რომ ისინი არაღიარებენ შეხოშა აფხაზეთის დამოუკიდებლობას. როგორ ხდება ამ ადამიანების იქ ჩაყვანა? რა თქმა უნდა, საქართველოს მოქალაქეობებს მათი უმრავლესობა ყოველ შემთხვევაში ალბათ დეკლარირებულად ესე საჯაროდ არც იღებს და ამ ვერც იყენებენ, ამიტომ მაშინ როგორ ხდება ამ ადამიანების იქ ჩაყვანა? ხო, ეს ძალიან პრობლემური საკითხი არის, რადგან ძალიან ხშირად თვითონაც ამახვილებმა ყურადღებას განსაკუთრებით აფხაზეთში მცხოვრები ადამიანებისთვის, აფხაზებისთვის, რადგან მათ აქვთ რუსული პასპორტები, რომელიც გაცემულია სოხუმში ეგრეთ წოდებული რუსული საოჩოს მიერ, ეს საოჩოს არც ჩვენ არც თანამედროვე სხვა ქვეყნებით არ აღიარებენ ბუნებრივია და ამიტომ მათ აქვთ გარკვეული სირთულეები. თუმცა როცა სხვადასხვა პროექტების ფარგლებში ხდება მათ შორის მათ გამონაკლისების დაშვება ხდება ზოგჯერ ქართულ მხარესთან შეთანხმებით, უმრავლესობა მათგანს აქვთ რუსული, რუსეთში აქვთ მისამართები და ამიტომ მათ როგორც ჩვეულებრივ რუსეთის მოქალაქეები ისე იღებენ ამ რუსებს, თუმცა ბევრი სირთულეები აქვთ, რა თქმა უნდა, იმისთვის რომ ევროპაში გავიდნენ და მოდმევად ამ საკითხზე ისინი საუბრობენ, რომ მათ დანიშნულია, რომ შესაძლებლობა მიეცეთ, რომ გავიდნენ ქვეყნიდან, თუმცა არ არის პოლი საკითხები, ბუნებრივია, არის გამოც მათ აქვთ ეს ბარიერები. მაგოდიში ესე მაყურებლის კითხვა საქართველოდან მონაწილეებს, როგორ და ვინ არჩევს ამ შეხვედრებზე?
დაჩნია რომელ შეხვედრებზე საუბრობ, სხვადასხვა ორგანიზაციებს ართხომენ შეხვედრები, მათ შორის საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების მიერაც ხდება. ჩვენ როცა გქონდა ამიტომზე არ ვაქვს, თუმცა რამდენიმე მოკლე პერიოდის წინ გქონდა, ჩვენ ღია კონკურსი განვაცხადეთ და ღია კონკურსის წესით შევარჩიეთ ქართველი მონაწილეები, გაჩნია სპეციფიკა შეხვედრის, თემა შეხვედრის, თუმცა ჩვენ ჩვენი მხრიდან ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად ეს ინფორმაცია იყოს საჯარო და მიეცეთ ადამიანებს შესაძლებლობა, რომ ჩაერთონ. შიდა აქტივობები გვაქვს სხვადასხვა, როცა საუბრობთ კონფლიქტებზე და ამ შეხვედრებზეც ადამიანები, რომლებიც ისწრებიან, განსაკუთრებით ახალგაზრდა შეხვედრებზე მაქვს საუბარი, იქიდანაც ყოფილა, რომ იქიდან შევარჩიეთ, რომ ნახეთ, რომ ჩართული იყო, დაინტერესებული იყო, ჰქონდა რაღაცნაირი ხედვები და ამ შეხვედრების შემდეგ მოვიწვით და დავპატიჟეთ. ანუ სხვადასხვანაირად არჩევს სხვადასხვა ორგანიზაციები მონაწილეებს. ჩემპიონატ გამოცდილებიდან არის ხოლმე პროექტები, თქვა ჯერ სალექციო კურსეს წრები, შემდეგ არ ვიცი შეიძლება რაღაც ესე დაწერო, ანუ რამე პროექტი გააკეთო და შემდეგ მესამე ეტაპი არის თუ გამოჩნდა შენი აქტიურობა და წარმოაჩინე რომ ესწრებოდი ამ ლექციებს, იყავი დაინტერესებული და ასე შემდეგ მონაწილეობდი დისკუსიებში, არის უკვე ეს შიდა გადარჩევის ეტაპზე უკვე არჩევენ ამ მონაწილეებს. თუმცა ხო აი შერჩევას რახან მივადექით, ამასთან მიგმული არის უკვე მონაწილეების მომზადების საკითხიც. როგორ ამზადებთ მონაწილეებს თქვენ, ზოგადად ქართული მხარე და რაც გაგიგიათ თუნდაც, მარტო თქვენ რაღაცას მაგალითზე არა, როგორ ამზადებენ ხოლმე აფხაზეთში? ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის და პრინციპში მომზადება მნიშვნელოვანია და ის ადამიანების მიზნის მნიშვნელოვანია, რომ საბაზისო რაღაცების შესახებ ინფორმაცია კონდეს მნიშვნელოვანია, თუმცა ჩვენ ქართული მხრიდან ამბობთ შემიძლიათ თამამად თქვა, რომ არასდროს არ ვუდგებთ წინასწარ მონაწილეებს, რაზე უნდა ისაუბრონ კონკრეტულ რაღაც თემის ირგვლივ. შეიძლება არის ხოლმე, რომ თქვა მეორე მხრიდან ჯგუფი, მთელი ჯგუფი ერთდაიგივე აზრზეა და რაღაც ერთდაიგივე პოზიციას აღწევს. და ის რომ ჩვენ რაღაც განსხვავებული აზრს დაფიქსირების შესაძლებლობაც აქვს ჩვენი ჯგუფის წევრებს, მგონი რომ ეს უბრალოდ ჩვენი რაღაც ღირებულებების და რაღაც იმებზე არის აშენებული. თუმცა შიდა მუშაობა, საუბრები, რაღაც რა იყო წარსულში, რაღაცების გადააზრება, რაღაც ხედვების ჩამოყალიბება, როგორ ხედავთ მომავალში ამ ყველაფერს, არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ჩვენ ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაოთ საზოგადოების შიგნით. იგივე იქიდან რომ დავიწყოთ, რომ ძალიან ხშირად განსაკუთრებით ადამიანებსაც შეხება არ ქონიათ, აი ენაზე ვსაუბრობდით, ხო? ისიც არიციან და ბევრი შემთხვევა გქონია, რომ აი რა ენაზე უნდა დაელაპარაკოს მეორე მხარეს მყოფ ადამიანს. და არსებობს რაღაც საბაზისო რაღაცები, რაზეც ალბათ აუცილებლად შეხვედრის წინ ჯგუფი უნდა გაიცნოს ინფორმაციას და უნდა ქონდეს რაღაც ბაზა, ის შემდეგაც უფრო ეფექტური იქნება მისი მონაწილეობა მსგავს შეხვედრაში. ხო, პრინციპში მანამდე შენ ანაწილებს შეხედავ, იქაც რომ შეხვედრის დროს რამდენად კოორდინირდებით ხოლმე ეს მხარეები, რაღაც არ ვიცი, თუ გაქვთ ეს მუდმივი რეფლექსია, რომ აი რა თქვით სწორად, რა არ თქვით სწორად, არ ვიცი და აი აფხაზური მხრიდან რამდენად დიდია ეს ზედამხედველობა რაღაც უფროსების და კოორდინატორების მხრიდან და მონაწილეებზე თუნდაც რაღაც შიდა კონტროლი. ისეთა როგორც წესი არაფორმალურ საუბრებში, რა თქმა უნდა, ჯგუფი უფრო გახსნილია ხოლმე და ამ დასაც შეხვედრებზე, ეს ადელის დროს ან მოგცემ რაღაც შეხვედრების დასრულების შემდეგ საუბრისას უფრო მეტ ინფორმაციას გებულობ განწყობებზე, პოზიციებზე და ასე შემდეგ. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არაფორმალური ურთიერთობა, რაც ამ შეხვედრების დროს ყალიბდება და გარდა იმ სამუშაო შეხვედრებისა და ვიდეო ფორმატისა, სადაც საუბრობთ და განვიხილავთ ამ თემებს, არაფორმალური ურთიერთობაც გვაძლევს დამატებით შესაძლებლობას, რომ უფრო ჩავწყდეთ იმას, თუ რა ხდება იქ. როგორც წესი, ჯგუფის პოზიცია პრინციპულ საკითხებზე, რა თქმა უნდა, არის ქართულ ჯგუფში ყოველთვის განიხილავს, როგორც სტატუსთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობა არ არსებობს არც აფხაზურ და ოსურ ჯგუფში და არც ქართულ ჯგუფში, თუმცა სხვადასხვა საკითხები, რომლებიც რომთან დაკავშირებითაც ჩვენ საუბრობთ, თქო სხვადასხვა გზები გვესახება, როგორ შეიძლება რაღაც საკითხებს ერთგვარ ვიმუშაოთ. და ეს ჯანსაღი პროცესია, მე მგონი, რაც არც სხვადასხვაობა არის.
თუმცა მნიშვნელოვანია კონსენსუსის მიღწევა. ხშირად ყოფილა, რომ დიალოგის პროცესში რა საკითხის ერთგვარი კონსენსუსი მიღწეულით რაღაცა შევთანხმებულა, თუმცა სამწუხაროდ იმპლემენტაციის პროცესში უკვე როცა დაუბრუნდით ჩვენ ადგილებში ყოფილა პრობლემები, იმიტომ რომ რაღაც თავსი ჩვენს სხვადასხვა სიტუაციაში. აი, საუბარი უკვე შემდგომ პროექტებზე, ხო? ხო, თუნდაც შემდგომ პროექტებზე. აი, რამდენად რეალისტურად ხდება ხოლმე ერთობლივი პროექტები, აი, დაუბრუნდით ჩვენ მხარეს პროექტის შემდეგ და რამდენად ვაკეთებთ მე რაღაც აქტივობებს ერთად ან როგორ მიცხოვე. ძირითადად არალეგალურ აქტივობებს ვაკეთებ შეხვედრების შემდეგ, როცა ადგილზე მიდის მუშაობა, შემდეგ შეხვედრები და გაზიარება, თუ როგორ წარიმართა ადგილზე მუშაობები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. არის ხოლმე სხვა შემთხვევები, როცა ერთობლივი კვლევები, თუმცა ეს საკმაოდ ძვირდება. თუმცა როგორც ვთქვი, ძალიან დიდი სირთულეებია ამ მიმართულებით, იმიტომ რომ მათთვის რთულია იმის აღსნა საზოგადოებისთვის, რატო არის საჭირო ერთობლივი პროექტები ქართველებთან. ამიტომ ხო, არის ხოლმე, რომ რაღაცა ხდება, რაღაცებს ვაკეთებთ, მაგრამ ამ ეს მკაფიოდ თქმა, რომ ეს არის ზოგადად ერთობლივი ქართული, აფხაზური, ქართულოსული პროექტი, ესე არ ხდება ხოლმე. და რას რა ერქვა მაგასაც სამხრეთ კავკასიის პროექტი? სხვადასხვანაირად ხდება ხოლმე. დონორი ორგანიზაცია ვინ არის, იმის მიხედვით რა ფორმატი არის, არის ხოლმე ხშირად ფორმატები, როცა რამდენიც არის კავკასიური ფორმატი და ჩვენს გვქონდა რამოდენიმე წლის წინ ესეთი რეგიონალური ფორმატი, სადაც შეხვედრები გვქონდა, ადამიანები მონაწილეობას ღებულობდნენ, საშუალო და ყველა რეგიონიდან, რეგიონში, ეს იყო სოხუმიდან, ხიმოლიდან, თბილისიდან, ერევნიდან, ბაქოდან და სტეფანაგრადიდან მონაწილეები, ახალგაზრდები და ეს ნამდვილად რეგიონებს განმარტოთ, რომ სტეფანე კერტი არის ყარაბაღის მთავარი ქალაქი ესო. და ეს იყო რეგიონალური შეხვედრები, როცა ძირითადი აქცენტი მათ ქართულ აფხაზურ ქართულოსურ შეხვედრებზე იყო, თუმცა ეს რეგიონალური ფორმატი იყო და უფრო საინტერესო იყო რაღაც თელს რეგიონს განვიხილავით და შემდეგ მუშაობა ამ ფორმატებში გრძელდებოდა. არის სხვადასხვა ფორმატები, როცა ეს ფორმატები არ არის მხოლოდ ქართულ აფხაზური, თუმცა არის ქართულ აფხაზური პირდაპირი ფორმატებიც და არის რაღაც მექანიზმები, მათ შორის ახლა აქტიურად მუშაობს კობემი, რომელიც ნდობის აღდგენიანის პროექტებს უჭერს, ორმხრივ პროექტებს მხარს და ადამიანები მუშაობენ ამ მიმართულებით ერთობლივად. აი, სოციალურ მედიაზე ახსენე და ზოგადად მე ონლაინ კომუნიკაციაზე და კვლევების შეჯერებაზე. ინტერნეტი არის რამდენად გეხმარება და რამდენად ხელს გიშლით ამ კონფლიქტების ამბავში, იმიტომ რომ აი ახსენეთ, რომ არ რაღაც კომენტარები თქვენ სისხლს დავლებთ და ასე შემდეგ და არ ვიცი, რა შეიძლება რომ მაგალითად ქართულ მომხარემ გააკეთოს, რომ ეს ხო რისკია, ეს ხო თესავს თავის სიძულს ალბათ და რა შეიძლება რომ გაკეთდეს იმისთვის, რომ ეს აი ეს ნეგატივი რაღაცით დაბალანსდეს. რა თქმა უნდა, ეს არის გამოწვევა, მაგრამ თანამედროვე გამოწვევა სოციალური ქსელები, რადგან პოზიტიურ როლს თამაშობს ამდენ ნეგატივურს. მე მიმაჩნია, რომ ჩვენ ადამიანებს, რომელიც მშვიდობაზე ვმუშაობთ, უფრო ეფექტურად უნდა გამოვიყენოთ ეს რესურსი. ერთხელ ეს არის ძალიან დიდი რესურსი, იმიტომ რომ არანაირი ბარიერები არ არსებობს პირდაპირი კომუნიკაციისთვის. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დაი კონტაქტის დღეს მეორე მხარეს ორი ადამიანს, ქონდეს რაღაცა დისკუსია, საუბარი დაიწყოს და ასე შემდეგ. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, არიან ადამიანის ჯგუფები, ვინც ცდილობენ, რომ მოახდინონ რაღაცა ამ თემის კიდევ უფრო გაღრმავება რაღაც სიძულვილის და სიძულვილის ზემოთ საუბრით, ხელი შეუშალონ აი ეს ნდობის აღდგენას. ეს შეგნებულად ხდება? რთული საქმეა, ეცეთ მე ჯერ არა მართლაც ჯერათ, რომ ეს არის წორი პოზიცია და სწორი მიმართულება, რასაც თვითონ აკეთებენ და ეს ორივე მხრიდან არის. არიან საქართველოში ჯგუფები, რომლებიც სიძულვილის ენას იყენებენ და აგრესიულები არიან, არიან მეორე მხარესაც. ასე რომ ეს ჯგუფები მგონია, რომ ყოველთვის იქნებიან და ჩვენ ვერაზე შეიძლება დავახვდეთ ისინი სოციალური ქსელიდან, უბრალოდ მგონია, რომ ადამიანები, ვინც ჩართულები არიან ნდობის აღდგენის პროცესში სამშვიდობო მიმართულებით, ისეც უფრო აქტიურობდი უნდა გავხდეთ ალბათ სოციალურ ქსელში და რაღაცა დავაბალანსოთ
ის აგრესია, რომელიც სხვადასხვა ჯგუფებში არის. თუმცა ამავდროულად ინფორმაციის მიღება, ინფორმაციის გაცვლა, კომუნიკაციის დამყარება, ამისთვის ეს არის ძალიან შესაძლებელი, რომ გვაქვს სოციალური ქსელი, ინტერნეტი და არ არის სირთულეები, რასირთულებიც თუნდაც 90-იან წლებში იყო, როცა ადამიანები ვერანაირად ვერ ახერხებდნენ, რომ ერთმანეთთან კონტაქტზე გასულიყვნენ. თუნდაც ძველი ნაცნობები და ძველი ნათესავები და ასე შემდეგ. ერიკო, ძალიან საინტერესო არის, აი რას ფიქრობთ, ძახშეთ გაიჟღერა ამ თემამ, რომ რა საჭიროა ეს დიალოგები? როგორ უნდა აღვხსნათ მაგათ ქართულ საზოგადოებას და ასე ახალ საზოგადოებასაც? ხო, რა შეგიძლიათ უთხრათ, რომ რატომ არის ეს დიალოგები ჩვენი თემისთვის და მათი თემისთვისაც საჭირო, ვთქვათ, თანაბრად საჭირო? რა შედეგს მოუტანს? Ну, ჩვენ გასაგებია შეიძლება გინდოდეს დაშოთ მათი შემორიგება და შემდეგ დაბრუნება, ხო, შემოგონება აქეთ, მაგრამ მათ რა ინტერესი უნდა ქონდეს? ნაშნავენი რაც გავს თანაბრად ნაშნავენ და მეგონა ნამდვილად თანაბრად ნაშნავენია ეს დიალოგი. ჩვენ საზოგადოებაში ძალიან ბევრს აქვს სკეპტიკური დამოკიდებულება, რომ რა საჭიროა ეს დიალოგები ახალებთან და ოსებთან, როცა არის რუსეთი, ტერიტორია არის ოკუპირებული და მათ გადაწყვეტილების მიღება არ შეუძლია და ჩვენ საზოგადოების შეგვითად ხშირად გვიწევს საუბარი იმაზე, რატო ხედავთ დიალოგის საჭიროებას, რაში არის საჭიროება და ნუ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ აფხაზურ და ოსურ საზოგადოებაში და დამოკიდებულებები ამ დიალოგის მიმართ. თუმცა დიალოგის გარეშე შეუძლებელია რომ დავიწყოთ ურთიერთობები, არსებული ურთიერთობები გავაგრძელოთ, რაღაც კონკრეტული საკითხების ირგვლივის საუბრით, თუმცა კონკრეტული ადამიანების წინაშე მდგარი პრობლემების გადაწყვეტის მიზნით ეს არის ცხადი, ცხადი. მეორე მხრივ ის მართლმადიდები და ის ბარიერები, რაც არის სწორედ ადამიანებს შორის პირისპირი კომუნიკაციის და კონტაქტების წინააღმდეგ რომ არის მიმართული, ეს მე მგონი არ ჭირდება ამას დიდი მტკიცება და დიალოგი არის ნამდვილად ერთადერთი გზა იმისთვის, თუ გვინდა რომ კონფლიქტის ტრანსფორმაცია და მოგვარებისაკენ წავიდეთ. სხვა გზას მე ნამდვილად ვერ ხედავ ამ პრობლემის მოგვარების, თუ არა დიალოგი და არც არსებობს დარწმუნებული ვარ, ამიტომ დრო არ უნდა დავკარგოთ, იმიტომ დრო ჩვენ სასარგებლოდ ნამდვილად არ მუშაობს. რამდენ დრო, ვისაც ბევრი წლები დავკარგეთ ჩემი აზრით და ეს შესაძლებლობები და შესაძლებლობების ფანჯარა სამწუხაროდ უფრო და უფრო ვიწროვდება და რაც დრო გადის, მით უფრო და უფრო ნაკლები შესაძლებლობებია ამ დიალოგისთვის და დღეს ყველა რესურსი, ყველა გზა უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ დავიწყოთ დიალოგი, დავიწყოთ კონკრეტულ საკითხებზე საუბარი და რაღაცნაირად უნდა ერთი ნაბიჯით დავუახლოვდეთ ერთმანეთს. ხო, აი კარგი ახსენე შენ დრო ჩვენ საწინააღმდეგოდ მუშაობსო. რა განსხვავებას ხედავ მაგალითად ეს სხვადასხვა საკომუნიკაციო ჯგუფებს შორის? და ხო შეხვედრები სხვადასხვა სოციალურ ფენებს შორის, ხო, იქით ახალგაზრდები, იქით არასამთავრობოები, იქით თქვა მეცნიერები და ასე შემდეგ ხელოვანები, რა განსხვავებები არის ხოლმე აი ამ ჯგუფების ერთმანეთთან ურთიერთობებს შორის და რა ტენდენციებია? ურთიერთობებს შორის, რა თქმა უნდა, ხა არის ძალიან დიდი სხვაობა, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ერთად ცხოვრების გამოცდილება აქვთ, ვერი პოზიტიური რამეც აქვს, თქვა ახალთაობას ვითარდება მეორე მხარეს უფრო ნეგატიურზე აქვს ინფორმაცია და ამ ნეგატიურ მომენტებზე უფრო მახლდება ყურადღება, ამიტომ მათ პოზიტიური რაღაცები ნაკლებად იციან, რა იყო თანაცხოვრების პროცესში, უფრო სიმათავდა მას ყველაფერი იცის და ამიტომ მათ ურთიერთობებში ხედავენ რა განსხვავებულად განსხვავებები არის. ზოგადად რა განსხვავებებს ხედავ, ახლა ძალიან ბევრი მუშაობა მიწევს რაც არქეო მასალასთან 90-იანი წლების და ცოტა უფრო ადრინდელი პერიოდის და შემდგომ პერიოდისაც. რა ვუყურებ კონფლიქტის ომის დასრულების შემდეგ გაცილებით მეტი შესაძლებლობები იყო. ჩამოდიოდნენ თბილისში, აქ იყო დიალოგი, ჩადიოდნენ ადამიანების სოხუმში, იქ ჩამე უფროსი თაობის კოლეგებს ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ ჩასულიყვნენ და იქ შეხვედროდნენ ამ ადამიანებს და აქეთ მოდიოდნენ და დღეს სამწუხაროდ ეს შესაძლებელი არ არის და აუცილებლად მესამე ქვეყანაში უნდა შევხვდეთ, თუ დიალოგი გვინდა. ანუ თუნდაც რომ გადავხედოთ აი ამ ომის შემდგომ პერიოდს, კარგად ჩანს, რაც უფრო მეტი წლები გადის, რამდენად უფრო და უფრო რთული ხდება მსგავსი დიალოგი და მსგავსი ურთიერთობა. ეს ალბათ აფხაზეთიდან გამომდინარე, ისინი თოთ არიან უარზელი თბილისში ჩამოვიდნენ, ან ქართველები მიიწვიეს სოხუმში, ნუ ალბათ უფრო იმიტომაც რომ თუნდაც მათ საფრთხეობაზეც ვერ უზრუნველყოფენ იქ. რა თქმა უნდა, ხო,
მომედები სხვა ჩვენ ნამდვილად ვერ ვიტყვი ქართული მხრიდან ადამიანებმა ჩამოდიან ახლა ზედა სამკურნალოდ აღსანეთ და აქ არანაირი პრობლემები არ ექნება თუმცა არ დაევალი ეგები სხვა მხრიდან კერძო ჩამოსვლა ერთია და ეს უკვე საჯარო ფორმატია ხო თითქმის სხვა პოლიტიკურ საზოგადოებრივი მნიშვნელობა აქვს ამ გვარის წესში ნახსენე კონკრეტულ საკითხებზე ჩვენ გადაცემს ბოლოსკენ მიგვიარეთ მაგრამ ნახსენე კონკრეტულ საკითხებზე უნდა დავიწყოთ მსჯელობა რა შეიძლება იყოს ის კონკრეტული საკითხები რომელზეც შეიძლება პირდაპირ მსჯელობა დავიწყოთ პირველი გამყარება ის უნდა იყოს თავის მოსახლეობა და მათ წინაშემდეგ არის პრობლემები იმიტომ რომ ეს ადამიანები ნამდვილად არიან კონფლიქტის მსხვერპლი და ჩვენ თქმა რომლებიც დღემდე განიცდიან ძალიან სერიოზულად და მძიმედ იმ შედეგს, რაც ამ კონფლიქტმა და დაპირისპირებამ მოგვიყვანა, განიცდა ახალგორის მოსახლეობასთან დაკავშირებით ჩვენ დიალოგი უნდა დავიწყოთ და ის საკითხები და ის პრობლემები, რაც მათ აწუხებს, რაღაცნაირად უნდა შევძლოთ, რომ ამ ადამიანებს შეუმსუბუქოთ ცხოვრება. არის ძალიან ბევრი სხვა საკითხები, ეს არის განათლება, ეს არის კულტურა, ეს არის გარემოს დაცვა, ეს არის ეკონომიური ურთიერთობები, რაც ორივე მხარისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, ჯანდაცვა, ძალიან ბევრი თემა, ალბათ ყველა სფერო და ყველა თემა, რაც კი შეიძლება რომ გაგვახსენდეს და ჩვენ და დავიწყოთ ამ მიმართულებით რაღაც ნაბიჯების გადადგომა. ამ თემაზე თუმცა დაუსრულებლად შეგვიძლია საუბარი. ერთ შედეგი რაც მე ჩემი მხრიდან შემიძლია ვთქვა და მეც მივიღე ახლა რამდენიმე მსგავს ღონისძიებაში მონაწილეობა იდან პლანდე გასაკუთრებით აფხაზ ახალგაზრდებში ხო იმატებს თუნდაც იმის შეგნება რომ რუსეთიც არ არის ესეთი ერთმნიშვნელოვანი მოკეთე და ისინი ნანა ხედავენ იმ პრობლემებს რომლებიც რუსეთიდან გამომდინარეობს თვითონ აფხაზური საზოგადოებისთვის და იგივე აფხაზური იდენტობისთვისაც რომლისთვისაც ისინი იბრძოდნენ და იბრძვიან დღემდე და ალბათ ესეც არის ამ დიალოგის შეიძლება დამსახურება თუ შეიძლება ასე ხმამაღლა ვთქვათ და ყოველ შემთხვევაში ეს საიმედო ტენდენცია არის ერთ-ერთი რომ შეიძლება გაუცხოება არის ჩვენ თაობაში თუმცა აი ეს შეგნება ნამდვილად კრიტიკული თვალით უფრო მეტად შეხედა რუსეთის მომისადმი და იმისადმი თუ რა ღირებულებებს ამკვიდრებს იქ რა მართლობის სისტემას ტოტალიტარიზმს თუ კორუფციას თუ ვინ მოყავთ მაგალითად აფხაზური მაგალითად მართლობის სისტემისთვის ხო იგივე კადიროვს ძალიან ხშირად მოიყვანენ მაგალითად როგორც აი კავკასიელ ლიდერს ხო რომელიც ვიცით რომ საკმაოდ მძიმე ადამიანის უფლებათა დარღვევებში არის მხილებული და ბრალდებული და ასე შემდეგ ყოველივე ამას ნელ-ნელა საზოგადოება იგებს თუნდაც იგივე ასეთ დიალოგებში ალტერნატიული აზრის მოსმენის შედეგადაც იმედი მაქვს და იმედი მაქვს რომ ეს პროცესი გაგრძელდება მე იყოს წარმატებული მინდა გულსურვო ჩვენ კი ორი კვირით დაგემშვიდობებით შემდეგ კვირას უკვე შემდეგ ქუჩამას შეგეძლებათ ამ გადაცემის აუდიო ვერსია მოისმინოთ ჩვენ კი გემშვიდობებით დროებით